ამ ქალაქში რუსული იციან და აღმოჩნდა რომ რაღაც დრომდე გადარჩენის საშუალება დარჩა, მე მგონი კოცური ეკონომიკისთვისაც დარჩა პირობა, მსხვერპლო აქციების უერთდებოდნენ, ჩვენ გადაწყვეტეთ რომ მომზე ხელი მოვვითხროთ და რაღაც საამდაგვარი მოსახლეობაშიც გაჩნდა. მე არ ვიცი როგორ მიიღეს ჩვენი მსმენელი ყურადღება, მაგრამ ეს განცდა მან. ვცდილობთ რომ აი მოვერგოთ და ამით გადავრჩეთ, თუმცა უკვე ჩანს 2022 წელს ხო მის ინტელექტუალურად ჩამოვიდნენ, მაგრამ უკვე ჩანს რომ ეს ხალხი ჩვენს დამოკიდებულება აღარ არიან, ის ეტაპი გადაიარეს, როცა პირველად ჩამოვიდნენ და ჩვენ სერვისებს იღებდნენ, ეხლა ეს ამ ქალაქი ქალაქშია და მათ აქვს ყველაფერი თავისი, ყველა სერვისი თავისი.